Ტელეკომპანია ბორჯომის ეთერში დღის ამბების სპეციალურ გამოშვებას უყურებთ. მე ეკანოზაძე ახალი ამბების გუნდთან ერთად გიყვებით რა ხდება ჩვენს ირგვლივ პანდემიის პირობებში. 23 მაისიდან საქართველოში საგანგებო მდგომარეობა გაუქმდება. ასევე მოიხსნება კომენდანტის საათიც. ეს იმას ნიშნავს, რომ 23 მაისის დადგომასთან ერთად შესაძლებელი იქნება ქუჩაში გამოსვლა ღამის საათებშიც. მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება აღარ გაგრძელდეს საგანგებო მდგომარეობა და აღარ გაგრძელდეს შესაბამისად კომენდანტის საათი. თუმცა ვირუსი არსად არ წასულა და ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს ბრძოლა ჩვენთან ერთად იქნება ის პერიოდი, რომელზეც დღეს დაზუსტებით სოფლიოში ვერავინ ვერ ამბობს. ყველას უნდა გვესმოდეს, რომ საგანგებო მდგომარეობის გაუქმების შესაბამისად ჩვენ გარკვეული შეზღუდვები ქვეყანაში დაგვჭირდება. ეს ის შეზღუდვებია, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ გავუმკლავდეთ ვირუსს და ფრთხილად, მაგრამ ეფექტურად ავამუშაოთ ჩვენი ეკონომიკა. ფერმერებისთვის აგრობარათების და დიზელის საწვავის ფასდაკლების ბარათების დარიგება დაიწყო. დახმარების მისაღებად ფერმერები გარკვეულ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ. ახალი პროგრამა მთავრობის მიერ წარდგენილი სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმის ნაწილია. ბენეფიციარებისთვის დახმარების გაცემა ეტაპობრივად მოხდება. რა უნდა იცოდეთ და ვის უნდა მიმართოთ ბორჯომში აგრობარათების მისაღებად ნახეთ სიუჟეტში. საქართველოს მთავრობის მიერ წარდგენილი სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით ფერმერები სხვადასხვა სახის დახმარებით ისარგებლებენ. მათ შორის არის აგრობარათები, რომლის გაცემაც უკვე დაიწყო. ფერმერები, რომლებიც ფლობენ 0,25 ჰექტრიდან 10 ჰექტრამდე რეგისტრირებულ სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთს 1 ჰექტარზე 200 ლარს, ბარათზე დარიცხულ 200 ქულას მიიღებენ. ქულების დარიცხვა ეტაპობრივად წლის ბოლომდე გაგრძელდება. ბარათის განაღდება ბენეფიციარებს 2021 წლის 20 მაისამდე შეეძლებათ. Liberty Bank-ის ბარათები თითქმის ყველა საათი, იმიტომ ის არის სოციალური Liberty Bank-ში ასევე არის საპენსიოც. ანუ ნებისმიერი ბარათი, რომელიც არის აქტიური Liberty Bank-ის ნებისმიერ ბარათზე, ავტომატურად ჩაერიცხება, მისვლაც არ იქნება საჭირო. იმ შემთხვევაში თუ ბენეფიციარი, ანუ ფერმერი, რომელიც ფლობს 25-დან 10 ჰექტრის ჩათვლით არ აქვს Liberty Bank-ის ბარათი, ის მიდის ოფისში, ნებისმიერ მუნიციპალიტეტში და ბარათის აღების შემდეგ ერიცხება ქულები. ამგვარი გამოყენება შეეძლებათ სურსათის ეროვნულ სააგენტოს ბაზაში რეგისტრირებული შხამქიმიკატების მაღაზიებში, სადაც შეიძინონ როგორც სათესლე მასალა, ასევე ესე ეგრეთ წოდებული პრეპარატები მცენარეთა დაცვის და არა მარტო. პროგრამის ფარგლებში ფერმერები ასევე შეძლებენ დიზელის საწვავი 1 ლარამდე ფასდაკლებით შეიძინონ. ბენეფიციარები არიან 0,25 ჰექტრიდან 100 ჰექტარი ფართობის სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთის მფლობელი ფიზიკური და იურიდიული პირები. პროგრამით მოსარგებლე ფერმერებისთვის გათვალისწინებულია 1 ჰექტარზე 150 ლიტრის საწვავის ფასდაკლების ბარათის გაცემა. ბარათის ასაღებად ბენეფიციარებმა ბორჯომში სოფლის მეურნეობის სამინისტროს საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურს უნდა მიმართონ. მოქალაქემ უნდა წარმოადგინოს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი თუ მის სახელზეა ეს მიწა გაფორმებული, თუ სხვის სახელზე, თუ თანასაკუთრებაში აქვს ეს მიწა, ვთქვათ ორ ადამიანს, აქვე უნდა აღვნიშნო, რომ თუ პირად საკუთრებაში აქვს მათზე დაიწყო ბარათების გაცემა 20 მაისიდან, ხოლო ორგანიზაციებს თუ აქვს საკუთრებაში და თუ თანამესაკუთრებაში აქვს რამდენიმე ადამიანს, მათზე დაიწყება 1 ივნისიდან გაცემა. ამ შემთხვევაში უნდა წარმოადგინოს მინდობილობა თუ არის თანასაკუთრებაში, ვთქვათ, ყავს 3 მესაკუთრე, ერთ-ერთ მესაკუთრეზე უნდა მოხდეს მინდობილობის გაცემა და ამ მინდობილობის და პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის საფუძველზე მოვახდენთ ტალონების გადაცემას მინდობილ პირზე. გამოყენებით ახლა ამ თუთას დამუშავებული მაქვს, როგორც მაგრამ შემოდგომაზე გამოვიყენებ იმას. მოხნავ. რა თქმა უნდა, კარგი იქნება. ვერ იყვება რა, რა თქმა უნდა, იყიდე მე მოხნის ფული გადაიხადე, რა თქმა უნდა, და შეღავათი იქნება, მე იქნება მარტო მოხნის ფული გადასახდელი. დიზელი უკვე სახში გექნება. 1 ივლისამდე ფერმერებს შესაძლებლობა ექნებათ გაანაღდონ მხოლოდ 50 ლიტრის, 1 ივლისიდან 1 სექტემბრამდე კი 300 ლიტრის ოდენობის საწვავის ფასდაკლების ბარათები. 1 სექტემბრიდან კი ნებისმიერი ოდენობის საწვავის ფასდაკლების ბარათების განაღდებაა შესაძლებელი. დიზელის ბარათების გაცემა წლის ბოლომდე გაგრძელდება.
კომპანია IDS ბორჯომი საქართველოს განაგრძობს სხვადასხვა კატეგორიის მოწყვლადი ჯგუფების დახმარებას. ამჯერად კომპანიამ პროდუქტების შესაძენი 100 ლარიანი ვაუჩერი ბორჯომის ტრენინგ ცენტრის მოსწავლეებს და კომპანიის სტიპენდიანტებს ჯამში 50 მოსწავლეს გადასცა. აღსანიშნავია, რომ COVID-19-თან საბრძოლველად ბორჯომმა 500.000 ლარი გამოყო. 1000 და მესიგებ, იქ ერთობი, მეგობრებია, თბილი გარემოა. და რავი, ყველაფერია ისე მოწყობილი, აი სახში გზნობ თავს ფაქტიურად და იქ ხარ და მეგობრებთან ერთად. დიდ მადლობას ვუხდი ამ каранტინის პერიოდში დახმარებისთვის. და ვაუჩერებისთვის. ჩვენი კომპანია, როგორც სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია, აგრძელებს დახმარებების გაწევას და დღეს ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ერთჯერადი ვაუჩერები გადავცეთ 50 მოსწავლეს, რომლებიც სწავლობენ ჩვენს სკოლაში, ჩვენ ტრეინინგ ცენტრში. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ ღონისძიებას ვახორციელებთ, უკვე განვახორციელებთ როგორც თბილისში, ისე ბორჯომში და სადღაც 600 სოციალურად შეჭირებული ოჯახი იქნა შერჩეული, რომელთაც გადავეცით ეს ერთჯერადი 100 ლარის ოდენობის ვაუჩერები და ეს ღონისძიება ტარდება ბიზნეს ომბუდსმენის აპარატთან ერთად. შეზღუდვები იხსნება, ქვეყანა ცხოვრების ჩვეულ რიტმს უბრუნდება, ვსწავლობთ ცხოვრებას COVID-19-თან ერთად. ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი გვერდება და განვიხილავთ იმ ეპიდემიოლოგიურ რისკებს, რაც შეზღუდვების მოხსნას უკავშირდება. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, მადლობა რომ ჩაგვერთეთ, მიუხედავად თქვენი დაკავებულობისა. ხედავთ თუ არა რისკებს ვირუსის გავრცელების თვალსაზრისით, აი ამ შეზღუდვების მოხსნის პარალელურად. რა რისკები შეიძლება და საფრთხეები შეიძლება დავინახოთ? რა თქმა უნდა, ეს რისკები არსებობს, თუმცა ეს ყველას გაცნობიერებული გქონდა ყოველთვის, ეს რისკი იქნება ახლა თუ მოხსნით მაშინაც, თქვათ 1 თვის შემდეგაც და ამის შემდეგაც, იმიტომ რომ იმის ილუზია, რომ შემთხვევების რაოდენობა ახლო მომავალში 0-ზე ჩამოვა, არავის არ აქვს. მაგრამ რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მზად არის ჯანდაცვის სისტემაც, მოსახლეობაც იმისთვის, რომ თუ თქვათ მოხდა შემთხვევების აღმავლობა, შესაბამისი რეაგირება დროულად მოხდეს. ამიტომ ფაქტიურად დღეს საკარანტინო ღონისძიებების შერბილება, სწორი გადაწყვეტილება და ალბათ კიდევ უფრო მეტად უნდა დააჩქარდეს, მაგრამ ძალიან ყურადღებით, მჭიდრო მონიტორინგით, საყოველთაო ტესტირებით, ფართომასშტაბიანით, რომ არ გაიპაროს შემთხვევები და არ მივიღოთ სწრაფი აღმავლობა. რა უნდა გავითვალისწინოთ, ანუ რა უნდა ვიცოდეთ, რა უნდა იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა, რომ მაქსიმალურად შემცირდეს დაინფიცირების რისკი. მესმის, რომ დაზღვევის 100%-იანი ფორმულა ბუნებრივი არ არსებობს, მაგრამ აი მაინც რა რჩევებს მიცემდით ჩვენს მაყურებელს? პირველ რიგში каранტინის შემსუბუქება არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი, რასაც აქამდე ვაკეთებდით, ანუ ფიზიკური დისტანცირება, რასაც სოციალურ დისტანცირებას უწოდებდით და სხვადასხვა სიფრთხილის ზომები, ესენი ერთჩვენიერ დღეს ერთვაშად არ უნდა დავივიწყოთ. მაგალითად, დისტანცირება მე მაინც ვფიქრობ, რომ არის ოქროს წესი და ძალიან დიდხანს მაინც შეძლების დაგვარად უნდა მოვახერხოთ. ასევე უნდა ვერიდოთ ძალიან ფართომასშტაბიან თავშეყრებს, ჩვენს თქვათ რაღაც ქართულ ტრადიციებსაც ცოტა ხნით უნდა შეველიოთ. ყველა ადამიანს რა თქმა უნდა კონტროლს ვერ დაუწესებს სახელმწიფო, თვითკონტროლიც უნდა ქონდეს ჩართული, რომ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ არ გახდეს საჭირო ისევ გამკაცრება каранტინის ზომების. თქვენ სად ხედავთ დღეს ყველაზე დიდ რისკს? რომელი ადგილები შეიძლება გახდეს იქცეს მაღალი რისკის ზონებად? აი ბორჯომი მაგალითად COVID-19-ისგან მწვანე ზონად გამოცხადა და ქალაქი ემზადება ტურისტების მისაღებად. აქ თუ ხედავთ თქვენ საფრთხეებს? ტურისტულ ზონებში განსაკუთრებით და აი ტურისტულ ზონებში როგორ უნდა მოიქცნენ, თუნდაც სასტუმროები, კვების ობიექტები, არ ვიცი, მცირე ბიზნესი. სწორედ ტურისტული თქვათ მოძრაობის აღდგენა არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი რისკ ფაქტორი ინფექციის შემთხვევების აღმავლობის. ინდივიდუალურად თქვათ სასტუმრო და რესტორანს ალბათ გაუჭირდება რაიმე კონკრეტული სპეციფიური წესების დაცვა, იმიტომ რომ ფაქტიურად ახლა ტურისტებთან დისტანცირებაზე ლაპარაკი პირბადე ალბათ გართულდება, იმიტომ რომ დისკომფორტ შეუქმნის ტურისტს და გარკვეულწილად
ეს მე ვფიქრობ, რომ ძნელია პრაქტიკაში განსახორციელებლად, მაგრამ რეალურად ალბათ აქ უფრო სახელმწიფომ უნდა გადადგას ნაბიჯები, რომ თავდაპირველად მაინც სიფრთხილით შემოუშვას ტურისტები და პირველ რიგში იმ ქვეყნებიდან, სადაც მეტად კონტროლირებადი ეპიდემიაა, ხოლო იმ ქვეყნებში, სადაც ამჟამად აღმავლობა გვაქვს შემთხვევების, აი მაგალითად ჩვენ ხედავთ რუსეთში უკვე 300,000 გადააჭარბა შემთხვევათა რიცხვმა. აქ ჯერჯერობით ალბათ სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ, სანამ არ გამოჩნდება, ვთქვათ, რა ტენდენციები იქნება ეპიდემიის და როცა შემცირებისკენ წავა უფრო მეტად ამ დროს უნდა დაველოდოთ. ანუ ეს ხელაღებით საზღვრის გახსნა და ყველას თანაბრად შემოშვება ალბათ არც მოხდება და არც უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ რისკებს შეგვიქმნის. ჯანდაცვის სამინისტრო რამდენად არის თქვენი აზრით დღეს მზად იმისთვის, რომ 1 ივლისიდან გაიხსნას საზღვრები და ეს მიმოსვლა დაიწყოს ქვეყნებს შორის, თუნდაც ყველა წესის დაცვით. რამდენად ვართ დღეს მზად იმისთვის, რომ რაღაცნაირად არ მოხდეს გავრცელება და ფართო მასშტაბები არ მიიღოს ვირუსის გავრცელება ამ ტურიზმის გახსნის ფონზე? ძალიან რთულია აბსოლუტურ მზადყოფნაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ფაქტიურად ხა ტურისტებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ისეთი პირობები არ უნდა შევუქმნათ, რომ აღარ მოუნდათ ჩამოსვლა, იმიტომ რომ ჩვენ ხა თუ ძალიან გავამკაცრეთ ზომები და საზღვარზე რაღაცა დავიწყეთ მათი ტესტირება, ან მერე კარანტინი და ასე შემდეგ, ასეთ მდგომარეობაში ტურიზმი ვერ განვითარდება და ამას აზრი არ აქვს. ანუ მაქსიმალურად კომფორტი უნდა იგზნოს ტურისტმა, სხვანაირად არ ჩამოვა. უბრალოდ აქ თვითონ ჯანდაცვის სისტემა გარკვეულწილად უფრო მეტად მზად არის, ვიდრე მაგალითად დასაწყისში, თქვათ თებერვალში ან მარტში, ანუ თუ მოხდა შემთხვევების აღმავლობა ქვეყანაში, ჰოსპიტალური სექტორიც უფრო მეტად მზად არის, ეპიდემიოლოგებმაც უფრო მეტი ისწავლეს, რა თქმა უნდა და ამიტომ ზოგადად მზადყოფნა, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სისტემის ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ჰქონდა თვეების წინ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თვითონ ტურისტებთან დაკავშირებით რაც idi გადაჭარბებული ბევრი სიფრთხილის ზომის გამოჩენა ალბათ ნაკლებად გამოვა კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდ დისკომფორტს შეუქმნით, ისინი უბრალოდ არ შემოვლენ. დიახ, უნდა ველოდეთ თუ არა მეორე ტალღას უახლოეს მომავალში. რამდენად არსებობს ამისი წინაპირობა დღეს და რამდენად შეიძლება გქონდეს იმის შიში, რომ ის რაც თქვათ აპრილში, მარტში იყო ქვეყანაში, შეიძლება განმეორდეს უახლოეს მომავალში. აი დღევანდელი სტატისტიკა, დღეს არსებული მაგალითები და შემთხვევები რამდენად გვაძლევს, თუ შესაძლებელია ამის პროგნოზირება და დათვლა ამ მონაცემების შედეგად. დღევანდელი შემთხვევები ალბათ ნაკლებად იქნება იმის საფუძველი, რომ პროგნოზები სწორად გავაკეთოთ, მაგრამ ზოგადად რა თქმა უნდა პანდემიებს ეს ტენდენცია ახასიათებს, იმიტომ რომ ეს ვირუსი რა თქმა უნდა ვერ აორთქლდება დედამიწიდან, არ გაქრება მთლიანად და როგორც თქვათ მოხდა წინამორბედი პანდემიების დროს, გრიპის პანდემიებს გულისხმობ, ყველა მათგანი შემთხვევაში ეს ვირუსები რა თქმა უნდა ბრუნდებოდა. გრიპის შემთხვევაში იგივე H1N1-მა შემდგომში შეიძინა უფრო სეზონური ვირუსის ხასიათი, სანამ არ იქნება საყოველთაოდ ხელმისაწვდომი ვაქცინა, რა თქმა უნდა, ყოველთვის იქნება რისკი, რომ ეს ვირუსი ახალ და ახალ შემოტევებს განახორციელებს. დიახ და ბოლოს ვიდრე დაგემშვიდობებით, რამდენიმე სიტყვით კიდევ ერთხელ რო ვთქვათ, უნდა ვისწავლოთ ცხოვრება COVID-19-თან ერთად. როგორ, აი რამდენიმე მთავარი რჩევა მივცეთ ჩვენს მაყურებელს. ისევ და ისევ, ჩემი აზრით, ყველაზე მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი არის დისტანცირება. ანუ, აი კიდევ წეღანაც ვამბობდი, ფიზიკური დისტანცირება ადამიანებს შორის არის ერთ-ერთი მთავარი პირობა ინფექციის გავრცელების ჯაჭვების შესამცირებლად და შესაწყვეტად. ასევე თანდათანობით მოსახლეობის ნაწილით გამოიმუშავებს იმუნიტეტს ამ ვირუსის წინააღმდეგ, უსიმპტომოთაც გადააქვს ნაწილს, როგორც გითხარით, მართალია ეს აბსოლუტური დაცვა ვერ იქნება ჩვენი მოსახლეობის, მაგრამ ნაწილობრივ მაინც შემცირდება გადაცემის ჯაჭვები და ასევე აი ის ჩვენი ტრადიციული შეხვედრისას გადაკოცნა, ხელის ჩამორთმევა, პანაშვიდები, ქელეხები, ხორცილები, აი ამაზე მაქსიმალურად ცოტა ხანი მაინც თავი უნდა შევიკავოთ, ვიცით რომ რთულია და ქართულ ტრადიციებს ეწინააღმდეგება ეს მოწოდება, მაგრამ მოგვიწევს, იმიტომ რომ შევამციროთ ამ ინფექციის ხელახალი აღმავლობის რისკი. დიდი მადლობა რჩევებისთვის, დაგემშვიდობებით. მაყურებელს შევახსენებ, რომ მაია ბუწაშვილი ინფექციონისტის საუბრობდა ქვეყანაში საზღვრების გახსნის და შეზღუდვების მოხსნის პარალელურად შესაძლო ვირუსის გავრცელების რისკებზე.
დღის ამბები აგრძელებს მუშაობას კიდევ ერთი სფერო, რომელიც კორონავირუსის პანდემიის პირობებში დაზარალდა სათავგადასავლო ტურიზმია. დროებით შეჩერებული ჯომარდობა, გაუქმებული ჯავშნები და ფინანსური დანაკარგები. საჯომარდო ბანაკები მსურველებს მაისის ნაცვლად სავარაუდოდ ივნისის მეორე ნახევრიდან მიიღებენ. ემზადებიან სეზონის გახსნისთვის და სიახლეებისთვის, თუმცა ბანკიდან აღებული სესხების ხარჯზე. როგორ დაფარავენ ვალს მათთვის ჯერჯერობით უცნობია, ასევე ჯერჯერობით არც ის იციან, რა რეგულაციების მიხედვით მოუწევთ მუშაობა. იმედებს როგორც ადგილობრივ, ასევე უცხოელ ტურისტებზე ამყარებენ, თუმცა ვარაუდობენ, რომ აქტიური სეზონი წელს არ იქნება. ყოველწლიურად ამ დროს აზარტის და ექსტრემის მოყვარულები ერთად ნავში სხდებოდნენ და მდინარეზე ეშვებოდნენ. თუმცა კორონავირუსის პანდემიამ ეს ტრადიცია წელს დაარღვია. ახლა აქ არც ნავია და არც ხალხი. ვირუსმა, რომელმაც მთელი მსოფლიო მოიცვა, ტურიზმის სფერო მნიშვნელოვნად დააზარალა. საჯომარდო ბანაკებს კი, რომლებიც სეზონურ შემოსავალზე იყვნენ დამოკიდებული, ფინანსური კრიზისის წინაშე დააყენა. საჯომარდო ბანაკი ექსტრემალები, რომელიც სოფელჭობის ხევშია, სტუმრების მისაღებად დიდი ხნის წინ ემზადებოდა. ამჟამად კი ყველა ჯავშანი გაუქმებულია. წინასწარ ჯავშნები უკვე ჰქონდა, თუმცა როდესაც ხელშეკრულების გაფორმების ეტაპამდე მივედით, მაშინ მოხდა ეს კორონავირუსის საქართველოში შემოსვლა და ყველანაირი ხელშეკრულება ავტომატურად გაუქმდა. რთულად არის ფინანსური საკითხი, იმიტომ რომ ის შემოსავალი, რაც საჯომარდო ბანაკს უნდა მიეღო და ეს მერე უნდა მოგვეხმარა როგორც პარტნიორებს, ასევე მოგვეხმარა ბანაკის განვითარებისთვის, ეს საბიუჯეტო მომსახურება ფაქტიურად ეხლა შეწყვეტილი გვაქვს. ჯომარდობა ბორჯომში ბანაკის დამფუძნებელი ამბობს, რომ სტუმრებს ხშირად აპრილიდანაც კი იღებდნენ. თუმცა ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, სეზონის გახსნას ივნისის მეორე ნახევრიდან ვარაუდობენ. დავით აბულაძის თქმით, აქტიური საჯომარდო სეზონი სწორედ მაისი-ივნისის პერიოდშია, რაც მათი გახსნის დროს ჩავლილი იქნება. ძალიან სამწუხარო ფაქტია ის, რომ თითქმის ნახევარი სეზონი ჩავარდნილია, მით უმეტეს ამ პერიოდში, როცა მდინარე მოდიდებულია და ახლა უფრო სასიამოვნო და ექსტრემალურია ჯომარდობა. ამ შემთხვევაში არ შეგვიძლია ტურისტების მიღება, თუმცა ვიმედოვნებთ, რომ ყველაფერი ჩასყნარდება, ყველაფერი დაალაგდება. მთავარია გავითვალისწინოთ ყველა ის რეკომენდაცია, რაც არის მოწოდებული ჩვენი მთავრობის და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. სეზონის გახსნისთვის ემზადებიან და ცდილობენ სტუმრებს სიახლეებით შესთავაზონ. თუმცა ჯერჯერობით არ იციან მთავრობა მათ რა სახის რეგულაციებს დაუწესებს და როგორ შეძლებენ მუშაობის განახლებას. საჯომარდო ბანაკი ექსტრემალების PR მენეჯერი ამბობს, რომ წელს ერთის ნაცვლად ორ ბანაკს ამუშავებენ ჭობის ხევში. თუმცა იმის მოლოდინი არ აქვთ, რომ სეზონი ისეთივე აქტიური ექნებათ, როგორიც გასულ წლებში იყო. მეგობრები ვარაუდობენ, რომ წელს მათი კომპანია მოგებაზე ორიენტირებული ვერ იქნება. ერთადერთ იმედად იტოვებენ იმას, რომ მიღებულ შემოსავალს ისევ ბანაკის განვითარებაზე დახარჯავენ. ორი საჯომარდო ბანაკი გვექნება, ერთი მდინარის პირას და ერთი მდინარისგან მოშორებით. იმის მოლოდინი არ გვაქვს, რომ ტურისტები ისევ ნაკადით შემოვლენ, როგორც შემოდიოდნენ, ასე რომ წელს აქტიური სეზონი ვერ გვექნება, იმიტომ რომ სეზონის ნახევარი უკვე გასულია. პირველ რიგში ველოდებით სამთავრობო უწყებებისგან იმ რეგულაციებს, რამდენი კაცის შეკრებითობა იქნება დაშვებული და ამის მიხედვით გადავწყვიტავთ, როგორი გრაფიკით და რა დისტანციით მოვახდენთ სეზონის გახსნას. სიახლეებით ხვდება სეზონს ბანაკი ჯომარდობა ბორჯომშიც. მათ ადგილმდებარეობა შეიცვალეს და სტუმრებს ახლა სოფელ ლარების მიმდებარედ მიიღებენ. კომპანიის დამფუძნებელ სამუშაოები დაწყებული აქვს. ამ ტერიტორიაზე დიდი გეგმების განხორციელებას გეგმავს, თუმცა ამ ყველაფერს ბანკში აღებული სესხის ხარჯზე შეეჭიდა და არ იცის ჩავარდნილი სეზონის ფონზე როგორ შეძლებს ვალის დაფარვას. ეს ნაკვეთი არის ჩემი საკუთრება, არის იყიდოც მომიწია სეზონური სესხის საფუძველზე და რა თქმა უნდა ამ სესხის გადასახადად დამოკიდებულები ვართ როგორც შიდა ტურიზმზე, ასევე საერთაშორისო ტურიზმზე და სტუმრებზე. ვაპირებთ გავაკეთოთ ბუნგალო, იქნება მუსიკა, ბევრი ჰამაკები, საქანელები. ამ სეზონს შევხვდებით ბევრი სიახლით და განახლებული ბანაკით. რა სახის რეგულაციებს დააწესებს სახელმწიფო საჯომარდო ბანაკებისთვის? რა წესების დაცვა მოუწევთ სეზონის გახსნამდე და როგორ იმუშავებენ ოქტომბრის ბოლომდე? გაამართლებს თუ არა პირველ ეტაპზე შიდა ტურიზმი და მოსალოდნელია თუ არა საერთაშორისო მოგზაურების იმ რაოდენობით შემოსვლა ქვეყანაში, რომ ადგილობრივმა ბიზნესმა არსებობა შეძლოს და ფინანსური ზარალი არ მიიღოს. კითხვები ამ სფეროში ბევრია, თუმცა ჯერჯერობით პასუხგაუცემელი. შესაბამისად, ტელეკომპანია ბორჯომი თემას კვლავ დაუბრუნდება. დაპაუზებული სათავგადასავლო ტურიზმი რეგულაციების და გახსნის მოლოდინში ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტი დავით კაცარავა დღის ამბების მეორე ნაწილის სტუმარი.
მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა რომ ჩაგვერთეთ. ბატონ დავით, თქვენს ჩართვამდე რეპორტაჟშიც ვნახეთ, ფაქტობრივად ჯომარდობის საუკეთესო სეზონი ჩავარდნილია. რა პრობლემების წინაშე დგას სათავგადასავლო ტურიზმი და კონკრეტულად რაფტინგი დღეს? მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ჩამრთეთ გადაცემაში, ვინაიდან დიახ, დღეს სათავგადასავლო ტურიზმი ძალიან დიდი პრობლემების წინაშე დგას, ანუ შერბილებულად რომ მეთქვა გამოწვევა, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ მართლა ძალიან დიდი პრობლემების წინაშე ვდგავართ. სიტუაცია ჩვენთვის ნათელი არის, რამ გამოიწვია ეს არის ის ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, რომელიც ზოგადად ხომ მსოფლიოში ჩამოყალიბდა, მაგრამ ეს არანეიტრალებს იმ პრობლემებს, რა პრობლემის წინაშეც ჩვენ აღმოვჩნდით. გამომდინარე იქიდან, რომ მე წარმოვადგენ ჯომარდობას ამ შემთხვევაში, მე უფრო უნდა ვისაუბრო ჯომარდობის შესახებ და ზოგადად ამ პრობლემებზე და ანჩინ პრობლემებზე, რაც ზოგადად სათავგადასავლო ტურიზმის წინაშე დგას, ამაზე ალბათ უკვე დღეს ვსაუბრობთ რაფტინგზე კონკრეტულად და იმ გამოწვევებზე, რომელიც ამ მიმართულებით ჯომარდი ჩამოყალიბდა ამ წლების განმავლობაში საზაფხულო ტურიზმის ერთ-ერთ წამყვან პროდუქტად, სახეობა და უკვე ვთანხმდებით იმაზე, რომ ჯომარდი უმეტესწილად გახდა ტურისტული კომპანიების, ასე ვთქვათ, სავიზიტო ბარათი, ანუ ერთ-ერთი პროდუქტი, რომელსაც ტურისტული კომპანიები თავაზობდნენ მომხმარებლებს. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით ვარ ძალიან გაურკვეველ ამ მდგომარეობაში, ვინაიდან ფაქტიურად სეზონი უკვე დაწყებული არის, ჩვენ ყოველთვის აპრილის ბოლოს ვიწყებდით ხოლმე ჩვენ საჯომარდო ტურებს, დღეს უკვე მაისი სრულდება, ანუ უკვე მაისის ბოლოსკენ არის საქმე და სამწუხაროდ ჩვენ ის კრიტერიუმებიც კი არ ვიცით, რომ რა კრიტერიუმით ჩვენ უნდა ვისარგებლოთ, რომ მოვემზადოთ უკვე დაგვიანებული სეზონის გახსნის. ბატონ დავით, ის მაინც თუ იცით, თქვათ, ამ მიმართულებით მუშაობა მიდის თუ არა, ანუ ამაზე მაინც თუ გაქვთ ინფორმაცია, როგორც ამ მიმართულების ფედერაციის პრეზიდენტს, ანუ რამდენად ხართ საქმის კურსში, რომ ამ მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა, თუ ესეც არ არის ჯერჯერობით ცნობილი, თუ კონკრეტული რეგულაციები არ ვიცით ჯერ. დიახ, როგორც ბრძანეთ, მე გახლავართ ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტი, მაგრამ არავინ დაკავშირებია ყოველ შემთხვევაში ჩემთან არ გამოსულან კონტაქტზე და მხოლოდ შემიძლია ვთქვა ამ წუთას, რომ ჭორის დონეზე ვიცი, რომ რაღაც მუშაობა მიმდინარეობს სათავგადასავლო ტურიზმთან დაკავშირებით და კონკრეტულად ჯომარდი რომელ პოზიციებზე არის ახლა აი ამ მსჯელობებში, რომელიც კიდევ ვიმეორებ, არ ვიცი სინამდვილეში ეს მუშაობა მიდის თუ არა, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ ალბათ დიახ, ჯომარდობის ფედერაციასთან რაღაც მინიმალური კონსულტაცია უნდა ყოფილიყო და ძალიან ვწუხვა, რომ ესეთ ინფორმაციულ ვაკუუმში ვართ, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მიცის ჩვენი ჩართულობის შესახებ, ჩვენი აქტიურობის შესახებ შეგახსენებთ, რომ ჯომარდობის ფედერაცია ძალიან აქტიური იყო ყოველთვის. მათ შორის ბორჯომშიც და ერთ-ერთი მიმართულება ბოლო წლების განმავლობაში აქტიური და აქტუალური. ევროპის თასი, ევროპის ჩემპიონატი ჯომარდობაში, რამაც ბუნებრივია ბორჯომი კიდევ ერთხელ ძალიან წარმატებულად წარმოაჩინა მსოფლიო ტურიზმის რუკაზე, განსაკუთრებით საწყალოსნო და ექსტრემალური სახეობების ტურიზმის რუკაზე. შესაბამისად, ძალიან გულდასაწყვეტია და ბუნებრივია ჩვენ გვიჩნდება კითხვები, რას გვიპირებენ, როგორ უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ შიდა ტურიზმი იხსნება 15 ივნისიდან, მაგრამ ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით, როგორ უნდა ვიმუშაოთ, რა კრიტერიუმს გვიწესებენ და ყველაფერთან ერთად ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ისეთ სიტუაციაში აღმოვჩნდეთ, რომ დაგვიწესონ რაღაცა, ასე ვთქვათ, შეზღუდვები, დაგვიწესონ რეგულაციები, მაგრამ ეს ჩვენთან შეთანხმებული არ იქნება, ჩვენ უკვე ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენს შენიშვნებს გავაკეთებთ, მაგრამ ეს ყველაფერი
დროში გამოიხატება ჩვენ დავკარგავთ ძვირფას დროს ანუ მოსამზადებლად გჭირდებათ ხო ეს დრო ანუ 15 ივნისამდე გჭირდებათ მოსამზადებლად დრო ხო ესეა ბუნებრივია 15 ივნისამდე ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი 3 კვირა უკვე რეალურად და ეს რეალურად არაფერი არ არის მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ბოლო წლებში ძალიან ბევრი საჯომარდო კომპანია გაიხსნა ნუ ეს ცალკე თემა არის და ყველას უნდა შევატყობინოთ იმის შესახებ თუ რა რეგულაციები იქნება შესაძლებელია რაღაცა ტრენინგები იყოს ჩასატარებელი და მოსამზადებელი, ასე რომ დროს ვკარგავთ უძვირფასეს და ეს ძალიან სამწუხარო არის. ყველაფერთან ერთად დღეს პატა იმნაძემ გააკეთა ესეთი განცხადება, ერთ გუშინ არ მაგრამ მე მგონი დღევანდელი განცხადება არის, იმასთან დაკავშირებით რომ ჩამოსული ტურისტი ფაქტობრივად ხვდება კარანტინში. რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ ჩვენ ალბათ მაინც უნდა ორიენტირებულები ვიყოთ წელს შიდა ტურიზმის განვითარებაზე და მის გააქტიურებაზე, მაგრამ ამისათვის ჩვენ დღეს ინსტრუმენტი ხელში არ გვიკავია. გულისხმობ ისევ და ისევ ამ ინფორმაციულ ვაკუუმს, ამ რაღაცა ასე ვთქვათ გარიყულობას პროცესებისგან, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი აზრი, ჩვენი ასე ვთქვათ გამოცდილება და ჩვენი დარგის უბრალოდ მაღალ დონეზე ცოდნა პირიქით დაეხმარებოდა იმ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ამ რეგულაციებზე, რომ როგორღაც დავეხმაროთ და უფრო სწრაფად და უფრო ეფექტურად შევქმნათ ის სწორი რეგულაციები, რომელიც ხელს შეუწყობდა ჯომარდის, ასე ვთქვათ, დაქოქვას. როგორ წარმოგიდგენ ინფექციონისტების მთავარი მოწოდება და რეკომენდაცია არის ის, რომ დავიცვათ დისტანცია. ჯომარდობის პირობებში როგორ წარმოგიდგენიათ ამ დისტანციის დაცვა იმ სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ ერთ ნავში მინიმუმ 6 ადამიანი ზის ხოლმე, ხო? ანუ ამ დისტანციის დაცვა რამდენად იქნება შესაძლებელი? თუ ეს იქნა რეკომენდაციებში გაწერილი. რაღაც ალბათ ხო ეს დისტანცირების მომენტი ვფიქრობ რომ ჯომართში შესაძლებელი იქნება რომ დავიცვათ, ნუ ამას გარკვეული სპეციფიური ტიპის ნავები დაჭირდება, მე ვგულისხმობ ზომას და ბუნებრივია ვგულისხმობ იმას, რომ ტურისტების რაოდენობა ნავში ალბათ უნდა ბუნებრივია დაიკლოს. თუმცა ჯერჯერობით ჩვენ არ ვიცით ზუსტი დისტანცია, რა დისტანცია უნდა დავიცვათ, ეს 1 მეტრია, 1.5 მეტრია, 2 მეტრი თუ რამდენი, ამიტომ ცოტა რთული არის რაღაც კონკრეტიკაზე საუბარი, მაგრამ რეალურად ვფიქრობ, რომ დიდი ზომის ნავებზე შედარებით მცირე ჯგუფის ჩასმა, სიტყვაზე 4 კაციანი ჯგუფის ჩასმა შესაძლებელი იქნება, რაც რეალურად ესეთ ტიპის რეგულაციას მოერგება. მაგრამ ხაზს უსვავ, რომ ისევ და ისევ ამაზე ძალიან მნიშვნელოვანია საუბარი, კონსულტაციები, შეხვედრები, რომელიც ამ წუთას არ იმართება. მე დარწმუნებული ვარ, რომ სათავგადასავლო ტურიზმის სხვა წარმომადგენლებთან, ანუ სხვა სახეობის წარმომადგენლებთანაც ესეთი კონსულტაციები არ იმართება. მე თვალყურს ვადევნებ სოციალურ ქსელში ამ ინფორმაციის გავრცელებას, მაგრამ სამწუხაროდ ესეთი ინფორმაცია არ გაჟღერებულა, რომ სათავგადასავლო ტურიზმთან ყოფილიყო რაიმე კონსულტაციები ჯერჯერობით. მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ შემთხვევაში თუ დროულად ჩავერთვებით ჩვენს ამ პროცესებში, შესაძლებელი იქნება რაიმე ლოგიკური გამოსავლის პოვნა, მიუხედავად იმისა, რომ რაც უკვე ჩვენ ვიცით რა შეზღუდვები დაწეს და უკვე სატრანსპორტო მომსახურებაზე, რომელიც ჯომარდობის ტურის შემადგენელი ნაწილია, იმიტომ რომ მდინარეზე უნდა ჩამოიყვანოს, ასე ვთქვათ, გიდმა ტურისტი, ხო? ვიცით რა შეზღუდვები დაწესდა რესტორნებში, ეს ბუნებრივია ძალიან გააძვირებს პროდუქტს, არა კონკრეტულად საჯომარდო პროდუქტს, გულისხმობ ნავში ჩაჯდომას. ანუ სერვისს გულისხმობთ, მომსახურებას გულისხმობთ. არამედ ზოგად ძალიან პროდუქტს გააძვირებს რა, რამაც შეიძლება ძალიან სერიოზული დარტყმა მიაყენოს ისედაც შერყეულ თვითონ ამ სფეროს, ტურიზმის სფეროს გულისხმობ და მე გულწრფელად რომ გითხრათ, ნაკლები იმედი მაქვს, რომ წელს უცხოელი ტურისტი იქნება რაღაც ესეთი
მრავლად წარმოდგენილი ქვეყანაში ჩვენ უნდა ვიფიქროთ და ვიზრუნოთ როგორ განვავითაროთ და გავააქტიუროთ მაინც შიდა ტურიზმი, მაგრამ ისე უბრუნდები, რითაც ჩვენ დავიწყეთ, რომ რეალურად ჩვენ გვაქვს დიდი პრობლემა კომუნიკაციაში, ჩვენთვის ყოველი დღე არის უკვე წაგება და დროში გაწელვა, იმიტომ რომ სეზონი რეალურად დაიწყო აპრილის ბოლოს და უკვე დააგვიანა მინიმუმ თვე ნახევრით და ჯერ ჩვენ არ ვიცით რას ვაკეთებთ, როგორ ვიქცევით, ვიზე უნდა გავთვალოთ, რეგულაციები არის საბოლოო ჯამში და ბუნებრივია სურვილი იქნება ჩვენი რომ რაც შეიძლება აქტიურად ჩვენს ჩაგვთონ აი ამ კონსულტაციებში, იმიტომ რომ ერთ მაგალითს მოვიყვან, როდესაც სილამაზის სალონებზე იყო საუბარი, რეგულაციები თვითონ ჯერ გამოიტანა ჩვენმა მთავრობამ და შემდეგ უკვე ცალკე როდესაც გაეცნო დარგი, თავის შენიშვნები შეიტანეს და ასე შემდეგ, გაიწელა უბრალოდ დროში. ამიტომ საჭირო არის ერთობლივი მუშაობა, რისთვისაც ჩვენ ბუნებრივია ყველანი მზად ვართ, ვინაიდან დაინტერესებულები ვართ, რომ შეიძლება სწორი რეგულაციები და ოპერატიული ზომები გატარდეს იმისთვის, რომ დარგი გადარჩეს. ნებისმიერ შემთხვევაში უდიდესი პრობლემის წინაშე გავართ, მაგრამ ჩვენ 15 რიცხვისთვის მაინც ვემზადებით. 15 რიცხვში ბანაკი ჯომარდია გაიხსნება, ის ბანაკი სადაც სტარდებოდა. ანუ ბორჯომში სოფელ ჩიტახევთან არსებული ბანაკი, იმ შემთხვევაში თუ გექნებათ რეგულაციები, გაიხსნება შიდა ტურიზმი, 15 ივნისიდან გაიხსნება? ჩვენ 15 ივნისიდან დიახ გავხსნით აუცილებლად და 15 ივნისს ჩვენ გეგმავთ ღონისძიებას, რომელსაც ჯერ დეტალებში ვერ გეგმავთ, გამომდინარე იქიდან რეგულაციები არ გვაქვს, მაგრამ ჩაფიქრებული გვაქვს, რომ 15 ივნისი უნდა იყოს გახსნის დღე, როდესაც ჩვენ ვიჯომარდებთ, თუმცა ჩვენ მივიღებთ სტუმრებს და შევეცდებით, რომ რაც შეიძლება მალე, რაც შეიძლება მისაღებ ფასებში გავხსნათ სეზონი იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, დაფიქსირდეს ის, რომ დარგი ცოცხალია და ჩვენ ბუნებრივია ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, გნებავთ ეს კომუნიკაცია იყოს ტურიზმის ეროვნულ სააგენტოსთან, ადმინისტრაციასთან, თუ ხელისუფლების ნებისმიერ სამინისტროსთან, რომლის კომპეტენციებში შედის, ჩვენ მზად ვართ, რომ გადავარჩინოთ სათავგადასავლო ტურიზმი. ჩვენ ამ დარგის სპეციალისტები და პროფესიონალები ვართ. ჩვენ ვიცით, როგორ უნდა იმუშაოს ამ ტიპის ბიზნესმა და ამიტომ კივა ამისთვის გული ძალიან ყველაფერთან ერთად დასაქმებული ადამიანები ვერ მუშაობენ, იმიტომ არ არის შემოსავლები და შესაბამისად ჩვენ ძალიან დაინტერესებულები ვართ იმითი, რომ რაც შეიძლება მალე, რაც შეიძლება სწორად და მართებულად გაიხსნას თუნდაც შიდა ტურიზმის მიმართულები და 15 ივნისს ჩვენ ბანაკ ჯომარდიას აუცილებლად გავხსნით. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებ, რომ დავით კაცარავა, ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტი, პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს. ახლა კი თბილისის სტუდიის დროა, ვნახოთ თბილისში, ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთ განვითარებული მნიშვნელოვანი მოვლენები. შეზღუდვების საგანგებო მდგომარეობის გარეშე დღეს დიმიტრი ხუნდაძის მიერ ინიცირებული კანონ პროექტი საპარლამენტო სესიაზე განიხილეს. ცვლილებების მიხედვით აღმასრულებელ ხელისუფლებას კონკრეტული შეზღუდვების შენარჩუნება ან დაწესება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების საკანონმდებლო ორგანოს თანხმობის გარეშეც შეეძლება. ინიციატივას კრიტიკული შეკითხვები მოჰყვა კანონის როგორც ჯანდაცვის, ისე უფლებრივ ნაწილში. რატომ არის ისეთი შეზღუდვები, რომელიც მხოლოდ საგანგებო მდგომარეობის დროს შეიძლება, საომარი მდგომარეობის დროს შეიძლება შეიზღუდოს? ესეთი არის მიმოსვლის თავისუფლება, საკუთრების უფლება, პიროვნების თავისუფლების ხელშეუხებლობა. ის ცვლილებები, რომელიც თქვენ გაქვთ წარმოდგენილი, ამითი ჩვენ პარლამენტი კონსტიტუციამ, რაც მოგვანიჭა უფლებამოსილება, უფლებების შეზღუდვის ნაწილში უნდა გადავცეთ მთავრობას. ყველამ თქვენს, მეც და ყველამ ამ დარბაზში იცის, რომ ეს კანონპროექტი არის ინიცირებული ფორმით, არის წინააღმდეგობაში კონსტიტუციასთან და ეს არის ძალიან ნათელი, ამაზე კამაცაც აზრი არ აქვს. უფლების დარღვევა. რატომ ჩქარობ?
ვჩქარობთ, იმიტომ რომ ეპიდემია არის, პანდემიად ქცეული, სწორედ ამიტომ ვჩქარობთ. და ვინც არ იჩქარა, იმ ქვეყნება დააგვიანეს ისე, რომ ზოგიერთ არის საჩქარო. არ არის ეხლა დრო იმისა, რომ ევროპარლამენტში ან სადმე ეხლა ჩავიდე მე. საკითხი დეპუტატებმა დაჩქარებული წესით განიხილეს. დღესვე გახდა ცნობილი, რომ მოქალაქეების ნაწილი საბანკო სესხის გადავადებაზე დაწესებული შეღავათით კიდევ 3 თვის განმავლობაში ისარგებლებს. გიორგი გახარიას თქმით, ბანკებთან მიღწეული შეთანხმებით შეღავათი შეეხება ყველა მოქალაქეს, რომელმაც სამსახური დაკარგა და სახელმწიფო სოციალური ანტიკრიზისული გეგმით ეხმარება. გაჟღერებული ინფორმაციით, სესხები გადაუვადდებათ იმ მოქალაქეებსაც, რომლებსაც შემოსავალი შეუმცირდათ და ბანკებს თავიანთი სურვილით მიმართეს. ყველა იმ მოქალაქეს, რომელმაც დაკარგა სამსახური და რომელსაც სახელმწიფო თავისი სოციალური ანტიკრიზისული გეგმით ეხმარება, შემდგომი 3 თვის განმავლობაში ავტომატურად გადაუვადდება სესხის მომსახურეობა. 3 თვით. ყველა იმ მოქალაქეს, რომელსაც შეუმცირდა შემოსავალი და აქვს საბანკო კრედიტი და რომელიც თავისი სურვილით მიმართავს ბანკს, ასევე მოხდება მისი საკრედიტო პროცენტის გადასახადის გადავადება 3 თვით და ყველაფერი ეს მოხდება პროცენტის კაპიტალიზაციის გარეშე. რაც შეეხება პანდემიის დროს სამსახურის გარეშე დარჩენილებს, შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით ასეთი 78,000 მოქალაქეა, რომელთა შესახებ შემოსავლების სამსახურში ინფორმაცია 20,000-მდე დამსაქმებელმა უკვე წარადგინა. თუმცა უწყების თქმით, ეს რიცხვი გაცილებით მეტი უნდა იყოს. ანტიკრიზისული გეგმის თანახმად სოციალური დახმარების გაცემა 22 მაისიდან ეტაპობრივად დაიწყება. გაცემა დაიწყება 22 რიცხვიდან, ეტაპობრივად უკვე გაცემა როგორც სოციალურის, ასევე უმუშევრობის კომპენსაციებისა. შესაბამისად, ვიმშევთ იმ გამოწვევებზეც, რომელიც ჩვენ მოქალაქეებს ჰქონდა ონლაინ რეგისტრაციასთან დაკავშირებით. 70 ტერიტორიული ერთეული არის სოციალური მომსახურების სააგენტოსი და პრემიერის დავალებით 70-ვე მზად არის და უკვე იღებს მოქალაქეებს და ეხმარება მოქალაქეებს ონლაინ რეგისტრაციაში, რომ სწრაფად მოხდეს ბენეფიტების გაცემა. ამ ეტაპზე თვითდასაქმებულთათვის განკუთვნილ სპეციალურ ბაზაში 33,000-ზე მეტი პირია დარეგისტრირებული, რომლებზეც კომპენსაციის გაცემა შესაბამისი დოკუმენტაციის შესწავლის შემდეგ დაიწყება. ანტიკრიზისული გეგმის თანახმად სოციალურად დაუცველი მოქალაქეები სახელმწიფოს მხრიდან 6 თვის განმავლობაში ჯამში 600 ლარის ოდენობით დახმარებას მიიღებენ. დახმარებას მიიღებენ ის ოჯახები, რომელთა სოციალური სარეიტინგო ქულა არის 0-დან 100,000-მდე და ჰყავთ 3 და მეტი 16 წლამდე ასაკის შვილი. ესეთი ოჯახები რაოდენობა დღეს საქართველოში 21,000-ია. ზვიად ხორგუაშვილის შეფასებით, მთავრობის მიერ გამოყოფილი დახმარება საკმარისი არ არის და არასწორადაა განაწილებული, რადგან ზოგიერთი ადამიანი კომპენსაციას ან საერთოდ ვერ აიღებს, ან მხოლოდ ნაწილობრივ მიიღებს. დაგვიანდა მთავრობის მხრიდან დახმარების გაცემა და მეორეს მხრივ არასრულყოფილად ხდება. ანუ როგორც გითხრეს, რომ ადამიანები მიიღებდნენ 200 ლარს თვეში და ჯამში 1200 ლარს, უამრავი 10,000-ობით ადამიანი იქნება, რომელიც 1200 ლარს საერთო ჯამში ვერ მიიღებს. როდესაც სამუშაოს დაიწყებენ, მათ ისინი აღარ მიიღებენ დამატებით თანხას, ისინი უკვე აღარ ჩავარდებიან იმ მოსახლეობის ჯგუფში, რომელმაც უნდა მიიღოს დახმარება. ამიტომ იყო რომ მნიშვნელოვანი რომ პირდაპირ თავიდანვე ფულაი დახმარება სოლიდური ყოფილიყო, გაცემა ყოფილიყო და შემდეგ გადაენაწილებინა მოსახლეობას დროში, როდის როგორ უჭირდა იმის მიხედვით. საქართველო იქნება დაზღვეული კორონავირუსის გავრცელებისგან ტურისტული ნაკადის მიღების შემთხვევაში. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, ტურისტების მიღების კონკრეტული გაიდლაინები უკვე მიღებულია და უახლოეს მომავალში გაასაჯაროებენ. მანამდე პაატა იმნაძემ განაცხადა, რომ ისეთი წესები იქნება იმ ტურისტებისთვის, რომ პრაქტიკულად კარანტინში ჩამოდიან. საქართველოს მთავრობა საერთაშორისო ტურისტების მიღებას 1 ივლისიდან გეგმავს. ბატონი პაატა გულისხმობდა იმას, რომ აქ ჩამოსვლა იქნება ისეთივე უსაფრთხო, როგორც აქამდე უსაფრთხოდ უძღვებოდით ჩვენ ამ სიტუაციას. ამიტომ ძალიან უსაფრთხო არის საქართველო, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს იმიჯი კიდევ უფრო განვამტკიცოთ და სრულიად სოფლიოს გავაცნოთ. საქართველო არის უსაფრთხო დანიშნულების ადგილი. ევროკავშირის საბჭომ გამოაქვეყნა გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც საქართველოს COVID-19-თან ბრძოლისთვის 150 მილიონიან დახმარების პაკეტს გამოუყოფს. მეზობლებისა და გაფართოების პოლიტიკის ფარგლებში 10 ქვეყნისთვის საგანგებო მაკროფინანსური დახმარების პაკეტი 20 მაისს მიღებულ გადაწყვეტილებით დამტკიცდა. საკრედიტო პაკეტის მოცულობა 3 მილიარდ ევროს შეადგენს და COVID-19-ით გამოწვეულ პანდემიას უკავშირდება.
ევროპული ბიზნეს ასოციაციის წევრებმა ევროკავშირის ელჩთან საქართველოში კარლ ჰარცელთან ონლაინ შეხვედრა გამართეს. შეხვედრაზე მხარეებმა მათ ბიზნესზე კორონავირუსის გავლენის შესახებ ისაუბრეს. ონლაინ კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდნენ ევროპული ბიზნეს ასოციაციის წევრები სხვადასხვა სექტორიდან, მათ შორის საფინანსო, ტურიზმი, სოფლის მეურნეობის, მშენებლობა, ავიაცია, წარმოება და სხვა. დღის ამბები დღეს დასრულებულია. მე გემშვიდობებით, ჩვენ შევხვდებით ხვალ ზუსტად 8-ზე ნახვამდის.